ახალციხეში ინტელექტუალური თამაში რასა დროდის გაიმართა. მაშინ მონაწილეობა ახალციხის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 31 სკოლამ მიიღო. ღონისძიება მეხუთე საჯარო სკოლაში ჩატარდა. ინტელექტუალურ შეჯიბრს ორგანიზება ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახურმა გაუწია. გამგებლის მოადგილის თქმით, საკონკურსო კითხვები ძირითადად სასწავლო პროგრამიდან იყო შედგენილი. ასევე შეეხებოდა ზოგად განათლებასაც. შეჯიბრის შედეგად სამი გამარჯვებული გუნდი გამოვლინდა. მათ ორგანიზატორებმა ფასიანი საჩუქრები გადასცეს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მარტებით ინტელექტუალური შეჯიბრი პერმანენტულ ხასიათს მიიღებს და წელიწადში ორჯერ, გაზაფხულსა და შემოდგომაზე ჩატარდება. რასადროდის გამგეობის კულტურის სამსახურის ორგანიზებით გასულ წელსაც გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა მუნიციპალიტეტის მასშტაბით 14 სკოლამ მიიღო. Კარგი კონკურსი ჩატარდა და დღეს უკვე 21 გუნდია. შეიძლება ითქვას, რომ ადგილი არ არის, რომ ფიზიკურად დავსვათ ეს ბავშვები. Და საკმაოდ რთული შეკითხვებია, მე არ ვიტყვი, რომ ეს არის მარტივი, მოიცავს მთლიანად, არა მარტო სასკოლო საგნებს, არამედ ეს მოიცავს კიდევ სხვა ზოგად განათლების საკითხებსაც, რომელიც აუცილებელია ამთავობისა და ამ საშუალო საჯარო სკოლის მოსწავლეებმა იცოდნენ. ძალიან მომწონს ეს თამაში, იმიტომ რომ აღრმავებს ინტელექტს. გონი ასეთი ინტელექტუალური თამაშები ძალიან ხშირად უნდა ჩატარდეს. ჩემთვის როგორც ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ესეც შემიძლია. შეჯიბრებებში მიიღო მონაწილეობა, რადგანაც ეს დიდი შანსია, რომ გამოავლინო პირველ რიგში შენი ინტელექტი და შემდგომ თუ რაიმე კითხვაზე პასუხი არ იცი, გაიგო ეს და მართლა ინტელექტის ამაღლებას ხდება ამით.